დავბრუნდით სტუდიაში სტუმართან ერთად შემოგვიერთდა ჩვენი კოკალანდაძე რეჟისორი, მოგესალმებით. დავიწყოთ საუბარი ძვირფასი ცოლით, ეს არის ერთ-ერთი კინოკომპლექსი, რომელშიც კახი კავსაძე მონაწილეობს. მის შესახებ როგორია, საიდან წამოვიდა იდეა და როგორც ვიცი, სათავსურიდან გამომდინარეც ეს არ არის ფილმი მხოლოდ კახი კავსაძეზე. არა, კახი კავსაძეზე საერთოდ არ არის, კახი კავსაძე უბრალოდ გენიალურად თამაშობს. ხატრული ფილმია. ესე იგი, ეს თემატიკა არის, როგორ იცით, არ ვეხებით ქართულ კინოში რაღაც თემებს, რატომ რაღაც არ ვიცი. ესე იგი, თქვათ, მამაკაცებს ბევრი საყვარელი შეიძლება ყავდეს, ну, чудия ეს расაკურველია, მაგრამ მაინც ცოლი ყველაზე არ არის საუბარი, მაგრამ ძალიან ბევრს ცოლი მაინც უფრო მათთვის ცოლი უფრო ძვირფასია და უფრო მეც ნიშნავს. იმიტომ რომ ორგანიზმი რაღაც ემოციებს ითხოვს ზოგჯერ, რაღაც ეს ბუნებრივია ჩემი აზრით. მაგრამ ცოლთან როდესაც ცხოვრობ, თქვათ 50 წელი, ხო, ის ადამიანი შენც უფრო ძვირფასია და უფრო ბევრს ნიშნავს, ვიდრე წამიერი ვნება. წამიერი ვნება არის როგორც არის საჭმელი, რაღაც გემრიელი რაღაცა. Ну, ესაც чудия расაკურველია, მაგრამ ну ხდება ესეთი რაღაც, ეს ხდება და ამ პრობლემას შევეხე. და ანუ ამ ფილმში საუბარია იმაზე, რომ შეიძლება ვთქვათ, საყვარელი პარალელურად საყვარელი იყოს და ამ შემთხვევაში ცოლი მაინც პირველ ადგილზე, ანუ ეს არის. ხო, ну ყველაზე არ არის საუბარი. მე ვამბობ, საერთოდ მინახავს ესეთი ხალხი. ამ შემთხვევაში ფილმი რას მოგვითხრობს? აი ამას, ამ თემაზე. ოღონდ ეს არის ჩემებურად გაკეთებული, განზოგადოებულია პორტრეტებით, განწყობით არის გაკეთებული და შექმნილი აი ეს ისტორია. იცით რა არის, ეხლა ძალიან ბევრი იღებს ფილმს ლიტერატურის ილუსტრაცია გამოდის ფილმი, ანუ წამყვანი მასში არის ილუსტრაცია, რას გულისხმობ. შენ რო არ გესმოდეს, რაზეს ლაპარაკობენ ფილმში, შენ ვერ გაიგებ ფილმი რაზეა საერთოდ. დღეს ესე იღებენ ფილმებს. ანუ ფილმი არის მეორადი, გამოსახულება არის მეორადი. არა და გამოსახულება არის მთავარი ფილმში. ხო, შენ რო არ გესმოდეს ენა, უნდა გაიგო იქ რაშია საქმე. ანუ რო არ იცოდე ის ენა რა ენაზეც არის გადაღებული ეს ფილმი, შენ ვიზუალის მეტყველება და უნდა გაიგო რაშია საქმე ფილმში. გასაგებია, გარდა ამისა, ალბათ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, რა თქმა უნდა, ვიზუალური მეტყველება იქნება, ვიზუალის მეტყველება იქნება მხატვრის მუზებში, ფილმში, რომელშიც ნამდვილად მხატვრების გენიალური მხატვრების მუშაობაზეა პრინციპში აგებული. ამ ფილმზე გვითხარი, არის ზურაბ ნიჟარაძე და ედმუნდ კალაძე. ზურაბ ნიჟარაძე და ედმუნდ კალაძე აგრეთვე ძიმა ერისთავიცი იქნება, კოლა კანდელაკის არჩეული ქანდაკებები, ჯემალ შანიშაშვილის ქანდაკებები, ეს მეორე ნაწილში იქნება, მაგრამ ერთ ფილმად იქნება ეს ასე. პირველი ნაწილი მზად არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც მონაწილეობს პირველ რიგში. ჩემ ისენი ამბობენ, რომ მე უმცროსი მეგობარი ვარ მათი, ბატონი ედმუნდი კალანდაძე და ზურაბ ნიჟარაძე. Ну, ძალიან მიყვარს ეს ორი ადამიანის შემოქმედება და თვითონ ადამიანები არიან ძალიან გენიალური პიროვნება ორივე მათგანი და ყველა მონაწილეს აგრეთვე მადლობას უხდი, ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობს. ყველა მათგანი პიროვნება, აგრეთვე მოდელები მონაწილეობს, ნატალი სააგენტო, ნატაშა, დიდი მადლობა შენც ამისთვის. ადამიანები, რომლებიც არიან ამ ფილმში დაკავებულები, მაგრამ ძალიან საინტერესო რა ხდება. მზია მაღლაკელიძე მონაწილეობს მესამე ფილმში, ქვია ისა დაუნდობელი საპყრი. კი, ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, მაგრამ მანამდე საინტერესოა ძალიან რა ხდება ისი მხატვრების სალონში, მაშინ როცა ისინი მუშაობენ. ეს არის ალბათ ყველაზე ინტიმური მომენტი მხატვრისთვის და ხელოვანისთვის. და ყოველთვის მაინტერესებდა პრინციპში, ალბათ ყველას აინტერესებს, როგორ ითანხმებ ასეთ ადამიანებს მეში, რომ მიიღონ მონაწილეობა ფილმში და საბოლოო ეს ხალხი ბავშვობიდან მიცნობს, იქ გავიზარდე ფაქტიურად, ხო? იციან ჩემი გემოვნება, ჩემ მე ხომ მხატვარი ვარ, მანთან ხატავდი და რა ვიცი, არ წופილა პრობლემა დათანხმებაზე. რატო არ უნდა დათანხმდნენ, რა ვიცი? უბრალოდ ისე ვამბობ, რომ მადლობას ვუხდი, ძალიან გავაწვალე, რა წარმოიდგინე, წელიწადი და 8 თვე, ნუ ძალიან ბევრი რამე არ შევიდა თან ამ ფილმში. და რა ხდება მაშინ სახელოსნოში, როცა ორი შემოქმედებითი პროცესი ერთდროულად მიმდინარეობს? მხატვარი ხატავს და შეიძლება ძალიან ძნელია რა, თან ჩემ გინდა კარგად გადაიღო, თან ბატონი ზურაბი თქვა, ამბობს განათება არ არის, ვერ ვხედავ იქ რო დადგე ან რაღაცა და ძალიან ძნელია, მაგრამ ნუ აი ეს ძნელად, მაგრამ ღმერთის წყალობით.
და უნდობელი ზაფხული ახსენე წაღან ფილმი, რომელიც მოგვითხრობს სიბერეზე, შეიძლება ესე. სიბერეზე მე ეს რაღა ბავშვი რაღაცა უკვე 10-11 წელია ფილმს მოუკიდე ხელი გადაღებას და ჯერ კიდე მაშინ ვიღებდი ამ თემატიკაზე, რო არავინ არ იღებდა ამ თემატიკას, საერთოდ არ ეხება არავინ საქართველოში. რატომღაც არა და დრო წარმავალია და ეს პრობლემა ყოველას აწუხებს მალე თუ გვიან და ეხლაც ეს ფილმი, ანუ მზია მაღლაკელიძე მისე ითამაშა, ნუ აი ფანტასტიკურად. როგორც კახი კავსაძის თამაში არის, აი მადლობა ორივეს. ანუ შეეჯახება ქალბატონი, რა არიცი, ძალიან ხშირად ხალხი მაგ როდესაც წლებში შედის გაურბის რეალობას. გონიათ რომ რაღაც ილუზიებით შეიძლება შეიქმნენ ისეთი რეალობა, რომელიც მათ უნდათ, მაგრამ მოდის დრო რომ ეჯახებიან ამ რეალობას და ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია და აი ამაზეა ეს ფილმი. ესაც განზოგადებულად პორტრეტებით, პლასტიკით, მუსიკასთან შერწყმული, რომ თქვა ჩინელმაც გაიგოს, ქართველმაც და ყველა ადამიანმა. შენ ძალიან ბევრი თქვენ ძალიან ბევრი ვარსკვლავი ყავთ გადაღებული საბოლოო ჯამში ქართველი ვარსკვლავი, მაგრამ არა მხოლოდ ქართველი. ფანი არდანის სტუმრობის დროს იმუშავეთ მათთან ერთად. ამ მგონი რომ ეს დეტალი პრინციპში უცნობი უნდა იყოს. ხო, ეს ახლა გავაკეთე ეს პატარა ფილმი და ქალბატონ ანის დათოვაშაძეა კინოცენტრში გავუგზავნის ეს ამ ფილმს რო ნახოს. ხო, მე ისა გადავიღე მისი master class-ი ფილმად, რომ დარჩეს ახლა როდის ჩამოვა კიდე აქ, ხო? შეიძლება არასდროს არ ჩამოვიდეს, მაგრამ საქართველოს ექნება ეს ფილმად, რომ მომავალ თაობებმა ვიცოდეთ ესეთი დიდი მსახიობი. მსახიობი, ну, უფრო ვიტყვი, დიდი ტიპაჟი მსახიობი, გენიალური რეჟისორებთან ნამუშევარი დარჩება ფილმად. და რამდენჯერ მე ახსენე უკვე და აღნიშნეთ, რომ კადრით თხრობა არის მთავარი ფილმებში. და დიდი დოზით არის სიშიშვლე. და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოება ამ მიმართულებითაც იცნობს ნამუშევრებს, რომ არის თამამი კადრები და თამამი სცენები. ამ შემთხვევაში რამდენად არის ამ ფილმებში იგივე აქცენტები და რატომ არის კადრით თხრობისთვის და ვიზუალურად კარგად მეტყველებისთვის თქვენი აზრით, თქვენთვის ასე აუცილებელი და ეს ერთ-ერთი კომპონენტია, არა ერთადერთი. პორტრეტია ჩემთვის ძალიან მთავარი. შინაგანი სამყარო, რა შუაშია სიშიშვლე, რო ამბობენ უკვე აღარ შემილია, ნუ, მაგრამ იცით რა შესაქმე? ესე იგი, ვაი ვიდეოზე იყო ფასიანი ჩემი ფილმები და მარტო ჩემი ფილმები იყიდებოდა მაპატიეთ, მაგრამ ხო და იმათმა მითხრეს, რომ ეხა იცი რა, სხვა არ იყიდებოდა, ეხა ჩვენ უნდა გადავიდეთ, გავხსნათ ეს უფასო, იმიტომ რომ ჯგუფი მუშაობდა, მაგ რაღაც ხელფას უხდიდნენ, რომ მაგ რა ფასიანი რო არის, რაღაც ეს არის საჭირო ოპერაციები და ეხა გაიხსნა ფილმები და ხალხმა ნახა, რომ ეს ის არ არის, რაც ეგონათ, მე მგონი. იმიტომ რომ მე მგონი, რა ვიცი, კახი კავსაძის თამაში თუ პორნოგრაფია, აბა, არ ამბობ. არა, თავისთავად, ამაზე არის საუბარი. უბრალოდ რა გაგა. სიშიშვლე არის, აი მაგ იცი რა, ეს გაბედული მომენტი მე ხატრობიდან შემომრჩა. მე რო დამემთავრებია, ვთქვათ, და ყოფილიყავი რეჟისორი აქ ინსტიტუტში, მე სწავლობ, ვერ გავბედავდი ამას, მაგრამ რადგან სიშიშვლე არის ესთეტიური ჩემთვის და ეს მომენტი, ამ მომენტმა გადამაწყვეტინა ამის. პაზოლინს კი არ ვედრები, მაგრამ პაზოლინის ფილმებში, იგივე ვისკონტისთან გიბლ ბაგოვში არის ეს მომენტები, მაგრამ ეს ხო არ არის, ეს არ არის ეროტიკა. ეროტიკა ხალხნო არის მხოლოდ ის ფილმი, სადაც მხოლოდ ეროტიკა და მეტი არაფერი, თორე ეხლა არ მიწყინოს მართლა დიდი ბოდიში ვიღაც ბიჭისთვის, რომელიც ვაშკაცდება, იმისთვის შედევრის სალო პაზოლინის და პორნოგრაფია ერთი და იგივეა, ხო? და ბერ პორნო არხზე არის აკრეფილი სალო. როგორც პორნო, მაგრამ ეს ხო შედევრია, რა. ანუ სიშიშვლე გააჩნია ის სიშიშვლე, როგორ არის გამოყენებული და რა არის ეს საერთოდ? გასაგებია. დიდი მადლობა. და ძალიან საინტერესო ალბათ ისევ ინტერნეტ საიტებზე შეუძლიათ მაყურებელს ნახოს ეს ახალი ფილმები, ხო? სად შეიძლება? ხო, ჯერ ეს თავიდან ბოლომდე არდევს ეს მხატვრის მუზები და როგორც კი დაიდება, გაიგებს საზოგადოება. ძალიან კარგი, გისურვებთ წარმატებას მაყურებელს. შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო შოთი კოკალანდაძე, რეჟისორი, რომელმაც კიდევ ახალი სამი ნამუშევარი შექმნა. ჩვენ რეკლამამდე ვნახოთ, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, არ გადართეთ.